ძალიან გაგვახარეს ამ ბიჭებმა წარმატებით ნაკრებზე მაქვს ლაპარაკი ფეხბურთელებს. მაგრამ ნინდეს ნუიზამთ, რომ აი ეს სიხარული გაფერკვდარდეს, იცით? ესე იგი, აწყობენ ეს ევროკავშირის დროშით, დროშებს აფრიალებენ ესენი, ეს ნაც ჯალათები. და უკვე ახლა გამოჩნდა რამდენიმე მთავარ არხზე აფრიალეს, აი მაგალითად ახლა ქოჩორაშვილს დაუდია, ვანახოთ სურათი. გიორგი ქოჩორაშვილის თორი ის თანგამზე ბავშვ უჭერია ევროკავშირის დროშა და ის აქციიდან არის სურათი. მე არ ვიცი ხა იცით რა შეასაქმე. აი რატო აკეთებთ ამას შვილო, რა გინდა თუ ვერ გავიგე თქვენ, რა გინდა. ქართველმა ხალხმა გაიხარა თქვენი წარმატები. ამ ევროკავშირის დროშას აფრიალებენ ეს ნაც ჯალათები და ამ ევროკავშირის დროშას აფრიალებენ ეს სოდომისტები და მე ვერ გავიგე რა გინდათ, ვერ გავიგე რა საქართველოსი გინდათ, რომ აი ეს ევროპაში რო ხედავთ თქვენი პიდარასტია, ის იყოს საქართველოშიც. რა უბედურება ესა, ჯერ იყო და ის ყველა ესე იგი შეცვალა თავის ქავერები, როდესაც ეს მარტის აქციები იყო. მე გავარკვიე ერთხელ, რომ როდესაც აი ყველა მაიტაცა ეს, რომ ფედერაციიდან იყო რაღაცა გარკვეულწილად ამაზე მითითებაო. ეხლა მე არ ვიცი ლევან კობიაშვილის მეუღლე არის ნატო საქართველოს ოფისის ხელმძღვანელი. კაიგაცო. ხო. ბატონო ლევან, ეხლა თქვენ თუ გინდათ რომ მადამაიც ამ ნატოს და ევროკავშირის დროშები აფრიალოთ, ამ ფეხბურთელებს ნუაფრიალებინებთ ამ დროშებს რა. ფეხბურთი არის ფეხბურთი და არ უნდა ამას პოლიტიზირება რა. არ არის საჭირო პოლიტიზირება ამ ყველაფრის. და ქართველი ხალხი არ ითვალისწინებს ამ იდეას კიდე რა. ეხლა ჩვენ გამოვიდეთ უმრავლესობა და დაგანახოთ თქვენ ვინა ვართ. არავინ არ უარყოფს და არც არავინ არ ამბობს, რომ ევროპაში ჩვენ ახლა ევროპასთან ურთიერთობა არ გვიდა რაღაცა, მაგრამ ევროპული რაღაცა აი ამ ღირებულებები, რომელსაც თქვენ თვითონაც ხო ხედავთ, აი ეს ფეხბურთელები რო ჩადიხართ იმ LGBT საკლაურებით რო არის თამაშები, გინდათ LGBT საკლაურები გაიკეთოთ? გინდათ რომ ევროპის ქალაქებში რო LGBT სიმბოლოები არის ყველგან და ერთქესიანი ხო გინდათ ეგეთი ევროპა გინდათ თქვენ? არ არის ეს ეგრე, რო შედიხარ იმ ევროკავშირში, მაშინ ისიც უნდა მიიღო, ეს ეგრე არ არის, ის მინდა ეს არ მინდა. ამათ ეხლა არა აქვთ ის ისა გარკვეულწილად პოლიტიკური ისა, მაგრამ ეხლა ხო არის ფედერაციაში ვიღაცა რა. მე როდესაც დავინტერესდი ვიღაცა აი ეს ერთ-ერთმა ჩვენმა სათაყვანებელმა ფეხბურთელმა რო აი ესენი გამოფინა, ну ოჯახის წევრებმა თქვენს რომ აი ფედერაციიდან იყო, ფეხბურთის ფედერაციიდან აუტანელი ზარები რომ მიდით აყევით და რაღაცა რა, ხვდებით? ეგრე იქნებოდა. იმიტომ რომ ახლა ამ ლევანის მეუღლე არის ნატოს ისა და ახლა ესეც იზიარებს ამას და ეგ იყო ის კაცი რომელიც კაშიას რომ გადასცეს ის LGBT პრიზი იმითი ამაყობდა რა. რა გიდათ მიაღწიეთ წარმატებას, ნუ ჩაგვაშხამებთ ახლა ამ ყველა თქვენი უგნური საქციელებით რა. თუ გიდათ გაიფინეთ ეს ევროკავშირის დროშები ერთ ადგილას, მაგრამ რა უბედურება ეს? მაგრამ ნაცების დროშებიც გამოიკიდეთ კიდე. ნაცების დროშები საქართველოს დროშება დააქტა. არა, მე მაინტერესებს ახლა ვერ გავიგე რა, ახლა შეიძლება ეგეთი რაღაცა. და ეხლა თქვენ რო თქვით ფეხბურთი, აი სწორედ მაღაზი არის. ახლა დაიწყებენ იმას, რა ქვია, პედალირებას ამაზე, რომ თუ კი თქვენ არ გინდათ ევროპა, მაგრამ ხო იყო ჩვენ ევროპის, მე მაინტერესებს 1991 წელს თბილისის დინამომ თასების თასი რო აიღო, ჩვენ რომელ ქვეყანაში ვიყავით მაშინ? ევროკავშირში ვიყავით? და არც ერთ ფეხბურთელს არ გაუკეთებია მაშინ რაღაც პოლიტიკური გაცხადებები. და თუ აკეთებთ მაშინ როცა საჭირო იყო, მაშინ არ გაუკეთებია ნაკრების ფეხბურთელებს გაცხადება. გიორგი დემეტრაძე რო დაიჭირეს, ერთადერთი კაცი ვინც ხმა მოიღო იყო კახიკალაძე. ერთადერთი ფეხბურთელი რომელმაც თქვა რომ კახი კალაძე არ უნდა დაჭერილიყო, დანარჩენება ყველა პირში წყალი დაიგუბა. ბიჭო, როცა საჭიროა მაშინ ამოიგეთ ხმა და რა გინდათ ვერ გავიგე. ქართველი ხალხის ინტერესების და ნებისაწინა ქართელმა ხალხმა ეგ ევროკავშირის დროშები დაწვა სახალხოდ და თქვენ რა ქავერებად აყენებთ ამ დროშებს? თუ რა გონიათ ეხლა ვიღაცას, შეიძლება კარგი ფეხბურთელი იყო, მაგრამ ქართულ ხალხს არ უყვარდე. იყო ერთმა ფეხბურთელმა გადაიხადა გამოსათხოვებელი მატჩი და 5000 კაცი მივიდა და კახიკალაძემ გამოსათხოვარი მატჩი რო ჩაატარა, თელი სტადიონი იყო სავსე. კაც საკუთარი ძმა შეცირა იმას თავის კარიერას.
რი არავის ძმა შეცირა, ერთადერთი ძმა. მე მინდა მივმართო ფეხბურთის ფედერაციას და ლევა კობიაშვილს. გასაგებია, რომ თქვენი მეუღლე არის ნატო საქართველოს ოფისის ხელმძღვანელი. გასაგებია, რომ თქვენ გაქვთ სიმპათიები ამ LGBT რაღაცა იდეალების მიმართ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ის კაცი, რომელმაც ძალიან აიწაცეთ ეს კაშიას წარმატება და ჩვენ გვითხარით, რომ მე არ გვიდა ჩვენ ეს LGBT საკლაური და არც ევროკავშირის დროშა. გაანებეთ ამ ნაკრების ფეხბურთელებს, თავი. რა გინდათ, რატო ხვევთ ჩარში? რატო ურეკავთ ნაკრების ფეხბურთელებს და ეუბნებით, რომ გამოფინეთ ეს ყველაფერიო? ნაცებით რო არის საუსე ფედერაცია განა არ ვიცი კიდე. როგორც ყველა უწება, გაძეცგილი, გასაკუთრებით საერთაშორისო გაყოფილება. ესე იგი, რაღაცა გახარებასაც არ გაცლიან რა. მე მინდა მივმართო ამ ქოჩორაშვილის მამას, მინდა მივმართო. მოწოდეთ ეს ევროკავშირის დროშა ნაცების ოფისიდან, რა ქვია, აქციიდან რო ფრიალებს. ძალიან გვიყვარს, ძალიან გვაფასებთ ყველა თითეულ ნაკრების ფეხბურთელს. მაგრამ ეხა ნუ თავზე, ეხა ისეთ რამეს ნუ გააკეთებთ, რომ ეს სიყვარული და სიძულვილამდე ერთი ნაბიჯი არის. ეხა არცები და ეხა თქვენ თუ ეხა ნაკრების ფეხბურთელებმა ნაცების დროშები თუ დაიჭირეს, ყველა თქვენ თუ გონიათ სიყვარული იქნება კიდე? არ ვიცი რა, რა უბედურებაა ესა რა. თავარი ის არის, რომ ყოველი ესეთი საქციელი და სხვათა შორის ინფორმაცია მომივიდა ავტობუსის მძღოლებზე. ხო ის დასაკეთებენ? შემდეგი გაჩერება ევროპა. გაიგეშე? ეს არის აბა, ეს თემა დაიწყო მეთქი, თბილისური მეიდანი დაიწყო, კაცო. ომი, ომ წინა საწყისი პროცესები, ომი კავკასიის ჩართვის დაწებულია მეთქი, კაცო. მართლა მოიცალეს კაცო უკვე. იმიტომ რომ სასופხეთი აგერ ნახეთ გეუბნები. აი სურათი ვაჩვენოთ აგერ თქვენ როც ახსენეთ 345 ნომრის ავტობუსის ძღოლმა გამოაცხადა ახლა მიკროფონი, შემდეგი გაჩერება ევროკავშირი. ესე იგი ბაგები ევროკავშირი. ალბათ რაღაც ჩავიდა რა ავტობუსში. იცით რა არის? ჩვენ ერთი რამე ვიცით, ნუ ახთენთ საქართველოსი არეულობას. ევროკავშირიდან დაიწყო უკრაინის დაშლა და დაქუცმაცება. იანუკოვიჩმა უარი რო უთხრა ევროკავშირს, მოუწყეს სახელმწიფო გადატრიალება. უკრაინამ დაკარგა ყირიმი, დაკარგა ლუგანსკი, დონეცკი, მარიოპოლი დაკარგა, ზაპოროჟიე დაკარგა და დიდი ალბათობით შეიძლება ოდესაც დაკარგა. გინდა თქვენ დაკარგოთ? აი მინდა რომ ყველას მიმართო იმ ნაკრების ფეხბურთელებს იქნება, ავტობუსის მძღოლი იქნება, კალათბურთი. გინდა საქართველო აღარ იარსებო საერთოდ ამ ქვეყნად? აგერ სომხეთმა, სომხეთის პრემიერ-მინისტრმა აღიარა ყარაბახი აზერბაიჯანის შემადგენლობა და ქოთვლიდნენ რომ ყარაბახი მაგათი იყო. რამდენი ადამიანი გაიწირა, რამდენი ადამიანი დაიხოცა სომეხი ყარაბახის ომში. იქამდე მიიყვანეს სომხები რომ აღიარეს რომ ჩვენი ტერიტორიები თქვენიაო. და ნუ მიიყვანეს სიტუაციას იქამდე რომ გამოვიდეს აქ პირველი პირი და თქვას რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო არის რუსეთისო. სომხეთის პრემიერმა თუ ეს გააკეთა, თქვენ რა გონიათ, ეს შეიძლება აქ არ მოხდეს? თუ მოგვადგა, ყველა წერი მოგვადგა, გარშემორტყმული ვართ, ისედაც წრები თავართ გარშემო. რა გონიათ თქვენ, სომხეთში თუ გაკეთდა ეს, რომ კი სომ ყარაბახი არ იყო შემადგენელი მაწილე, მაგრამ სომხეთი თვლიდა თავის ნაწილად მაინც. აბა რატო იბძოდა მაშინ სომხები ყარაბახში? აი გაუგებარე, რა გინდა დაშალოთ გინდათ ეს ქვეყანა? მითუმეტეს ყველაზე უპატრონო ქვეყანა. არა, დროშებს წვავენ ქართველები ევროკავშირის და ეს ნაკრების ფეხბურთელები კავერებად აყენებენ ევროკა. თქვენ ვისკენ ახართ? გამაუპატიურებლების ხარეს ახართ თუ ქართველი ხალხის ხარეს? რა დროშებს მიგვიფრიალებთ აკა? ქართველი ხალხი გუსაგუს შემატკივროთ რომ მოვიდა ევროკავშირის დროშებით მოვიდა თქვენ თან? ესე იგი რაღაცა ვიღაცა რაღაცას, ესე იგი იმას იზამს და ესე აუარდებათ ეგ ვიღაცები თავში და ეგრევე რა. ხო ხა მაგათაც ურეკა მესმის ხა მაგათ. ხო და ეს ფეხბურთის ფედერაციას ერთი მოსაკითხი არის რა. ფეხბურთის ფედერაცია თუ ნატოს საქართველოს ოფისია, ბატონო ლევან, მაგი ოფისი. მე კიდე ერთხელ გვარი არ მინდა დასახელება იმ ფეხბურთელის. ყველაზე დიდი ვარშკლავია ქართული ფეხბურთის ის. და ხა მიხვდება ხა იმ კოლმეუნების თავმჯდომარესავით გაბა. მეც ვიცი. ვიცი.
დაურეკე დაუკავშირდი რა ხდება მეთქი ფედერაციიდან არის ნაჟიმიო რა ფედერაციიდან არის ნაჟიმიო რომ ეხლა შენ ეს გამოაქვეყნო ევროკავშირის დროშა აი როცა ეს მარტის აქციები იყო ეხლაც მე დარწმუნებული ვარ შეიძლება ამ ფეგბურთელებმაც ვიღაცებმა გაიტაცონ ესა ფეგბურთის ფედერაციის დამსახურება რა თქმა უნდა არის ის წარმატება მაგრამ ეხლა იცით რაშია საქმე იმ ფეგბურთელების დამსახურებაც არის და საქართველოს დამსახურებაც არის. და კრისტალბეთთან გაქვთ გაფორმებული ისა ეროვნული ჩემპიონატის სპონსორობა, კრისტალბეთი რომელიც არის ტოტალიზატორი და ეს არის რაღაცა სიკვდილის და უბედურების ზონა. ეხა აზარტული თამაშები თუ რო კარგი იყოს, მაშინ ყველა ითამაშებდა. ლუდომანი ადამიანები იხოცებია და იმასთან რა ქვია ერთ-ერთი შეიძლება კრისტალბეთ ეროვნული ლიგა არსებობდეს ქვეყანაში.